უპირველეს მინდა ყველა დაგლოცო მობილოცო ეს დიდი დღე მნიშვნელოვანი დღე ქრისტიანულ სამყაროში დღეს არის მსოფლიო ამაღლება პატრიოტიზმისა და ცხოველსმყოფელისა ჯვარისა და ყველა მართლმორწმუნე ქრისტიანმა ყველა ადამიანმა უნდა იცოდეს რა წარმოადგენს ჯვარი ჩვენს ცხოვრებაში რა მნიშვნელობა აქვს აი ამ დიდ სიწმინდეს თითოეული ადამიანისათვის ეს არის ისეთი ნიუტონელი ცოდვა, რაც თქვენ იხილეთ, რა კადრებიც თქვენ ნახეთ, ეს ერთეულები არ არის, კიდევ ერთხელ ვაცხადებ. ეს გრძელდებოდა წლების განმავლობაში და დღეს, როდესაც ადამიანები ამბობენ, თქვათ გამოდიან მათგან, ჯერ ვითომ სინანულით რაღაცა იქნა გამოხატული, შემდგომ პიროვნება გამოდის და თავაწეულები უნდა ვიაროთო, სირცხვილი ქართველობო თავაწეული კი არა მუხლზე უნდა ვიდგე და სინანული უნდა გქონდეს და ღმერთს უნდა ველეტრებოდეთ რომ ეს უპატიებელი ცოდვა ღირსების შელახვა ადამიანებისა მიეტეოთ აი ამ საცოდავებს რომელთაც ესეთი საქციელები და ესეთი უზნეობები ჩაიდინეს და გააკეთეს შენი ნება გაარჩიო სიკეთე თუ ბოროტება ცუდი თუ კარგი ეს შენსია მაგრამ პასუხსაგებ ცუდისათვის არ თქმა უნდა პასუხს აგებს ყოველი ადამიანი მაგრამ დღეს გჭირდება ზუსტად ისევ და ისევ გამოფხიზლება